მოდი ბიჭებო, მოდი ამ ციცილის თამადობითაც ყველა პატარას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ჩემი მოკლე ჭკუითა ცხოვრების აზრი იმაშია, რომ ფარტყი აწვად გაიზარდოს. მარტივმა კიდევა თავის მხრიდან ახალ ბარტყებს მისცეს დასაბამი. ათადან და ბაბადან ეგრე ყოფილა და ეგრე იქნება უკუნითი უკუნისამდე. აშრაკი ეგრეა. მოდი ჩვენი წილი ცხოვრება ისე გავატაროთ, რომ ჩვენ შვილებსა გზად და ხიდად გამოვდგომოდეთ. შენისა და გაკრუებს ნამდვილად. რა იყო შენ კაიკაცო, შენ პატარა ჯამი რო იყოს, ერთ კარგ სადღე გრძელოს გეტყოდი ლექსათა. ო, აი ლექსათა, ლექსათა, ლექსათა. ო, ლექსათა მა. დაგაჭედი, აი ჯამი. გიმარჯოს. გადღე გრძელოს. პური ღვინო დაგიძველოს. ცხაუღელი ხარი მოგცეს, გუთნეული გაგიგრძელოს. ო და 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 და. შვიდი შვილი ვაჟი მოგცეს. წერი თეთრად დაგეფეროს. გაგიმარჯოს. გადღე გრძელოს. ხახო. ე, რას ყველა ნოფილა, ჰა? როგორ ასვი? ფიზი შვილი ვაჟიო? ხაუგელი ხარი მოგცეს, გუთრეული გაგიგრძელოს. შვიდი შვილი ვაჟი მოგცეს, წერი თეთრა დაგეფეროს. გაგიმარჯოს და გადღეგრძელოს. რა, კაცო? რა საინტერესოა პირდაპირ, როგორ მაიფიქრებენ ხოლმე ეგეთ რამეს? ესა მოსავალი ხო მაიყვანეთო? გართობა და სპორტი თავის თავათა. ახლა აბანო ბიბლიოთეკა, ეხლა კიდევა ესა. სხვათა შორის გლეხსა ჭირდება გემოვნებით ჩაცმაც და დახურვაც. რას გეტყვიშირო იცი? უნდა დაქსვას კაცმა იმ შენ ჩემოდანზე, რომლითაც ჩამობრძანდი. საიდანაც მოსულხარი, იქით უნდა წაგაბრძანოს. მაგრამ თავზევით რო ძალა არა მაქრავქნა.
მოვიწვევ კრებასა და ყველაფერი გადავწვით ამს. კარგად იყავი. იაიცი, ვისა გავს ასეთი უფრო, ა? რა თარი უფრო? უფრო არ არის? მაგრამ ეხლა სიყვარულის დრო იყო, გაცო. შენ აქ რა გინდა? რატო ვენახ შენ ახ? მე და გივი ლომა რა. ცოლები შეთვა გადავწყვიტე. ხო კარგად თქვენ რა სიტყვა? იო. რა დროს ცოლი ამ გადანია მუშაობაში? შეერო ხალ. იმაი რო ხალ. ჩვენ რა გათურა პეტი ხوار გვირები. თანას ხარჯი ხარჯია ორივენი ერთად შევირთავ. ძოლი რა ჩემ ფეხებად გინდათ ნედავიძოდე ა? აი დამაში შენი ცოლი. შენ ახლა გასი ვენახებს უხარაულე. და რჩელს რო მოწემ. ცოლსაც მოწემ და ცოლის დასაც იმ შენი გივილოსაც. რა გათურა შავია? ეგრე არ დარჩეთ ხალხო? ადით მანქანაზე საქმე გველოდება. აღარ უნდა გამოვიცვალოთ. ეგრე დაბორკილებმა როგორ უნდა იმუშაოთ, ა? და უნდა გამოიცვალო ბიჭო. რა სურათის გადაღების გულისვით დაუყარეთ ამოდენა ცემრი და რული მე და მაკალმა. აბა ეხლა ადით მანქანაზე და როგორ გინდა ისე გაიათკეთებ ჩხომის უნარი და ხალხი. ა, ვის ველაპარაკები? ვინ მოხდა გაგეთეთ? მე მასწავლებელო მე. ზეკალა გამოდი. ოდივა. იყო და არა იყო და იყო ერთი კომბლე. კომბლესაც წლიდა და წეში აწყობდა. კომბლესა ხვდა ცხრები. ერთხელაც დაკარგა და საძებნელად წავიდა. იქნებ ვიპოვო. აბრე, აბრე, ჩემი ცხრები ხარ გინახიაო? აბა კბილები დაგრიჭე? აშავტავია? ანა, ჩემი ცხრები ხარ გინახიაო? ოი არა. აბა კბილები დაგრიჭე? არგი, აშავტავია. ნინა, ნინა, უნტრუშანსი ქალო, ჩემი ცხრები ხარ გინახიაო? არა, ჩემამზე არ მინახია. აბა კბილები დაგრიჭე? არგი, აშავტავია. ლამბრო, ლამბრო, ჩემი ცხრები ხარ გინახიაო? გინახია. სადა? სად ნახე? мама შენი რო გააკულაკეს, კოლექტივს ჩააბარეს. მასწავლებელო, კომბლეის ცხრები კოლექტივს ჩავჭამია? და დეზი, და დეზი. ხუდიანი. ში თამაშის და დასვენების უფლებას ხომ გაძლევს უბრალოდ? გივიზია, მაგრამ ხომ გითხარი საქმის დროს ავია. მასავით რომ აკეთებ მიწრება. მასავით რომ აკეთებ მეტი რა ჯანდაბა უნდა ბიჭო? ჩემნაირი მეც ვარო, მიჯავრდება. აა, ჩემნაირი მეც ვარ, უკეთეს უნდა გააკეთო. ცხოვრება წინ მიდის, ადა? ამისანა ბაიყუში ვერ შეაჯერებს ცხოვრებას, ადა? რა ვქნა? რა წელს ჩავარდე არ ვიცი. რა ქენი ბიჭიკო და
ნიაკალი საქმეს თავი და ისე მოიკეცი როგორც შენი ოსტატი გეუბნება და გასავლის. ჰმ. აი. უკვე შენ. დაიჯა. ჩინი გრედათ ამბობ ლიმონჯან. იგამათი ბაბუის ბაბუები სადიქო რომ мама ჩემი ხოჯევანგზე ხომარს აგორებდა. დაჭერამდე თანაც დადეშქელიანის გვარით მიმალე. აჰ, რაღა დადეშქელიანის გვარით მიმალებოდი? პეტროსიანის გვარით ვერ დაიმალე? ჰა? აი, რალი მოჭან, და პეტროსიანის ან დადეშქელიანი. თანაც ნახე რა სომხურად აღერს. იგრამ დადეშქელიანი. იაი სიდორე. მე ვერაფერი ვერ გავიგე. მაგრამ ციგარი ხარ. სასამართლო გადის განაჩენის გამოცატანად. მაჭა. დაჯერ. განაჩენი არ იქნება. ეს რა თქმი ლიმონ? ეგ არის შენი კარგი ბეჭუბა? ეგ არის შენი კარგი სიტყვა? ლიმონას განთქმული ოქროს სიტყვა? ეს რა თქმი ლიმონ? აი ცა რა დიკრა რა, ეგ ყველაფერი ცირკია, სიაბანდი. რა არის ცირკი და სიაბანდი? ერთი წუთის წინ ჩემ თვალწინ კაცი მოკალი, შეხედე. დაგეხმა მორჩი ბაზარს. არა, აი თუ გამიხურე ხარ. განაჩენი არ იქნება. ბატონო ისიდორე, შენ ნუ გესინია. ლიმონა გიზია, როგორ განა სასამართლოს გიზი იქნება? თუ არა და მე დამაბრალე იმ შენი ნაბიჭვარი სიძის მკვლელობა. მე ვკისრულობ იმის სიკვდილს. ჩემთვის სულ ერთია ბატონო ისიდორე, გინდა ერთი მამიკლავს, გინდა ორი. ოღონდ შენ სასამართლოს ეს თქვი რომ მე მოვკალი. გესმისია ისიდორე? ოღონდ შენ სასამართლოს ეს თქვი რომ მე მოვკალი ბატონო ისიდორე? ეს რა გორგაცო? ხედავ შენა? სედათარო ქუთაისში მიდის, ქვედა თელავში, ესა კიდევა ხარკოვში. ხედავ სადამ ლეწავი და ტექნიკა. აბა, თქვენ საით მიდი ხარდრო? რაჭაში ნემსი მაჩვენე და მერე. აჰა, ნემსი. ხალხო, ეს თუ ნემსია, მაშ სადგისი რა არის? მომკლა რა ყოველ დღე შენთან ვაჭრობ. გადაბრუნდი ახლა. ო, აგარია, გადაბრუნდი. გადაბრუნდი. თუ ბიჭი ხარ, შენ გადაბრუნდი და მე დაგარჭობ მაგ სადგის. გადაბრუნდი. სრო გუზი არ გასკნე. თვალს არ დავახახე. გადაბრუნდი. მიდი. Мама. Ух. Ничего. Давигале. გათახსირდა ქვეყანა, გათახსირდა. არა მაგის. ბიჭო, აი ყოველ დღე სულ ვიღაც უცხო ხალხი მოდის და მეუბნება. ამასა და ამას 30000 დოლარი ვასესხეთ, ამოგვაღებინე ნახევარი შენი იყოსო. ხოდა მეც ნივდივარ. ვინ არიან ესენი? ერთი გაღლიტილი გაფხეკილი ხალხია. მოვდივარ, ამათ მეუბნები. ბიჭო, ამ საწყლებისაგან რა მოვიღო? გასაყიდის არაფერი აქვს მეთქი.
Rato mieci, zmao. Значит, შენ კიდევა გაგ. ჯიჯავე. აი ხლა ამათ რამდენიმე ათას კიდე ვაწერ და ნახევარ იმ საწყლებს ვაწერ. ვაი, ვაი, ვაი. დამაცა. დამაცა ჩემო თორია. გამოკპარანჭამდა. ეგრეთ აგიყვან სალომესთან. აი, ეგრე. აი, ეგრე, შენ უგეშიმია. ისე არ მოხდები, რომ შენ დედობრივი კუძენობა არ განგაცდებიო. აი, ეგრე. აჰა, ეგრე უფრო ლამაზები ვართ. წავედით სალაკთან. ბერთი უიღბლო კაცი ვარ. ეხლა ეძებ ჩემ კარზე იღბალს, როცა ორივე სამარის კარსა ვართ მიმდგარი. ხოდა ეგ რომ ვიცი, იმიტომაც გავბედე შენ თამურსვა. სალომე, ძალიან ამწვენიანი, მაგრამ თორიას ცოდვას მუგამატარ სამარიში. მე ამ დღესა მომჯრება სულიან ხვარ, ვეავება ამ ზამთარს გავატან თუ არა. შეიძლება ისე მოგდე შენც ვერ გაიგო.